ეთერში ვარ ხალხანაგებო ეთერში ვარ ისე გავეთე მოდი მოდი მე გელასთან მე გელასთან საუბრიმ გავეთე და გოგოება თვალი მოუჭერეს და გია გია სადღაც იყო გასული დაურეკეს უცხო პლანეტელებმა უყურეს ფერა და ცენოსო და ეხა შემოვიდა დედა რა სილამაზე გელა როგორ არ ვიცი როგორ იტანამ სილამაზე როგორ იტანამ სილამაზე როგორ მიტანენ აბა ამას უბრალოდ ეს სიცოცხლეში რო წერწოდეთ პირველ რიგში მოგესალმებით მიხაილია ვარ თქვენს ოჯახში მომწონს ძალიან თქვენი ის რა ქვია გადაცემა და კარგია რომ დღეს როგორც იქნა მოვედით და ოჯახური გარემოა თანაც თუმცა ვიდრე თქვენზე ვილაპარაკებთ წინა გადაცემაში ბაბის დედა იყო ჩვენი სტუმარი და როგორ ნერვიულია როდესაც გათხოვებას დააპირებ დედა შენი აპირებს რა გედევნოს და შენი რეაქციები გიყურებდი და აი რა გეშველი ამას ვინ აედევნება და ვინ გადაფრენებს რა რა ვიცი ცდილო ისეთი გოგოები არიან ირიქით ამათ ნამდვილად ცალკე დაცვა სჭირდება იმიტომ რომ ნუ ნახე ესე იგი ნახე ან რა შეული ან როგორ მღერიან და ან სადიპოვე ესენი ჩვენ მე და ბაბი ხა დიდი ხანია უკვე დაანწლებია კლუბები არიან ასე თქვა ბაბი ჩემი შვილი შვილი ერთად ვართ შოუებში და მოდივართ ამ ამბავში და ამ შოუშიც ერთად გავაგზელეთ თათა ვიპოვე კარგი გოგო გიპოვა. ქორწილში იყო გელა და შევხვდით. გეტყვი, ნუ აი როგორი მომენტი იყო, იცი ჩვენ როცა იმედის არხზე გადმოვედით ღამის შოუთი, მაშინ ბენდის ცვლილება მოხდა, რაღაცნაირად ეს ძველი შემადგენლობა სხვა ამბით დაკავდა, ანუ უცხოეთში წავიდნენ და ვეღარ აგძელებდნენ და მე დამევალა რომ ახალი შემადგენლობა ამეწყონა, ნუ აი ამ ზიებაში ვიყავი და ზიებაში ერთ-ერთ ღონის ზიებაზე შემხვდა თათა და ჯგუფი yellow და ნუ მთლიანად ცელი შემადგენლობა წამოიყვანე და დაუპატიჟა ჩვენ შოუში და ერთი სეზონი აფორმებდნენ ღამის შოუს და შემდეგ დარჩა თათა და დრამერი და ბასისტიც დარჩა იმ ძველი შემადგენლობის. ისე სხვადასხვაშორის გელა რო ეძებდა, გელას ამღერებულია თამამად შემიძლია ვთქვა, მთელი შოუ ბიზნესი, ვინც კი დღეს ჩვენ გვიყვარს და მოგწონს. 90-იანების ბოლოს 2000-იანებში შენ იყავი შესული შენს ოთახში, ჯიხურში, სადაც აკეთებდი ყველაფერს და სულ მიკვირდა რომ ესეთი ნიჭიერი ადამიანი რატომ ზის იქ და რატომ აკეთებს ამ ტექნიკურ საქმეს, როცა შეუძლია რომ თავად იმღეროს ყველაზე კარგად. ასე ამიხდეს ნეტა ყველაფერი. იცოცხლე, ძალიან დიდი მადლობა. მართლა ასე. მაშინ სხვადასხვა ჩვენ სტუდიას სადაც მუშაობდი ზუსტად კოტენონიკოვი და ჯიხური ეკვა რა. მართლა ჯიხური იყო. არიყო ესეთი სტუდიები თქო, ახლა როგორ სავარ განაგებული ტექნიკა. კვერცხები იყო, კვერცხები. გესმი როგორი მშრომელია. მაგარი კვერცხები იყო, ზოგან კვერცხებიც არისო, ნუ რა ვიცი. რა მინდა იცი კითხო, ახლა მე თქვენ კონცერტებს რამოდენიმე ქალაქში დავესწარი და მე ვხედავ საოცრებას. გიშდება მსმენელი. აი რას აკეთებთ, როგორ მუშაობთ? აი ხო არ ახლა ბევრი ნიჭიერი ჯგუფია, ბევრი ბენდია, მაგრამ ხართ პირველები. ანუ ეს როგორ არის, მე რას ვფიქრობ, ისი გია შეგაწყვეტდეთ, ისა აქვთ რომ ბევრი რამის ერთობლიობაა, მე როგორც გონია რა. ესენი, ეს სალკე, იქ ბენდი, იქ და თავარი რა უნდა სმენელს ეს იცის მე მგონი რა ყველაზე კარგად. იმიტომ რომ მე ყველა ქავერს უსმენ. აი რაც გინდა იყოს მაგრამ ტელეფონში თუ გინდა დაგიმკიცე. ახალგაზრდები ხო იყვნენ გაგიჟებულები არიან. და მე გადავიდე და რატო? იმიტომ რომ ძველი სიმღერები განაახლეს და ბეზე გიჭიბა. რა ხარ? რა შეხედა кайხა? ბოდიში რა ჩვენ ვასტუმრად მე მგონი მაგრამ აი სახეები აქვს კარგი. იცინია სულ ბედნიერები შენც გაგიხარდება. რაღაცა შეხედავ, გაგიხარდება, მოგეწონება, გესიამოვნება და აყვები და მოდიაც და მაინც პროფესიონალიზმი. აი ეს ვერსიები რომელსაც გელა გუშტა. ალბათ გუმანი მე და თუ ეს მოწოდებს არავის არაფერი არ მისმის. გააგძელე. მე ვფიქრობ რომ გელას აქვს განსაკუთრებული გუმანი, რაღაცნაირი ალღო თუ რა სჭირდება ახლა მსმენელს და ზუსტად აი იმ ვერსიას ქმნის, რაც მოსწონს მასას. და ქართული სიმღერა, რა თქმა უნდა, საქართველოში ყოველთვის იყო
განსაკუთრებულად საყვარელი. Თუმცა აი ეს ვერსიები და ის ძველებური სიმღერები, რომლებიც ზოგს ახსოვს, ზოგს აღარ ახსოვს, მაგრამ აბსოლუტურად სხვანაირად გარდაიქმნა და გარდაისახა და შედეგი არის ეს. მაგრამ აქვე ახსოვს მე ცოცხლება, რო არ ახსოვს. კი, ცოცხლება და აქვე აღნიშნა, რომ მე არ იცის, რომ ჩვენ საავტორო სიმღერებიც გვაქვს, ანუ ზოგმა იცის, მაგრამ ზოგს გონია, რომ ესეც ქავერია. აშენ არ ხარ ჩემი არის ჩვენი, მოდი მალე არის ჩვენი და ნუ პრინციპში დაბადების დღეს ძალიან აინტერესებს თქვენი და მოსახედიდან გელა როგორია და ღმერთ რაი შიდა სამზარეულო როგორ ჩხუბობთ? აჰა, როგორ ჩხუბობთ? წეღან ვიჩხუბეთ მე და ბაბი. გოგლები ჩხუბი, ესეც საინტერესო არა როგორ? არა, არა, ჩხუბი ეს რა თქმა უნდა უტრირებული, ანუ ერთი ნაბიჯით თუ შევასწარით სადმე რომ მივდივართ, შენ დააგვიანე, არა მე არა შენ დააგვიანე. არა, მაიმუნებს რაღაცა. ალ ყოფილი აი თმებში ეცით ერთმანეთს. აუ! კი ყოველ დღე. ვერ არა ნადაღია საწულიმას. და დამაცადე. თმებში ეცი არა. შენი ეშინოდა როგორც ამბობდნენ გელას. მაგაქ ასეთი საშიში. გელას არა, ეკა ხაზეი ხო? თათა, მე ვიცი რომ გელასაც ეშინოდა. ეხლა ეშინი. გელას ეშინებოდა იმ პრაქტიკულად გელა 19 წელს დაბაშორებით ვიცი და პრაქტიკულად გამზარდა და ერთ უნდა შეშინებოდა ჩემი, მაგრამ თათა რომ მოდიოდა, აღოთ მე გვიან გავიგე სამბავი, რომ მოდიოდა ჩვენთან უკვე რო ახალი ბენდი უნდა შემდგარიყო, ერთ-ერთი ჩვენს სცენარისტო იუმორისტ გაუყვანია და უთქვამს რომ ეხლა შენ მეკო რომ მიხვალო ერთი გოგოა 9-თავიანი დევიო გვერეშაპიო ზამთრილად იყავი თორე ოი ეგო გაეკარო სათოფეზეო და თავიდან რომ მოვიდა ძალიან დისტანციით იყო ის უტერი მიკვირდა რომ თეთრ რამორიდებულია და ვცდილობ რომ ავალაპარაკო აბაურთიო აბა ისე აბა გავაცინო და ძალიან შორზი იყო ჩემგანდა მოკლედ ხო დამაშინეს მაგრამ ისე ხუმრა და ამა დაიჯერა ერთი წელი ისე ხუმრა მაგრამ მე ცოტა ისე ფრთხილად ვიყავი და რა თქმა უნდა ნუ არა რამდენი წელია რა ხართ 3 წელი არის ნუ კარგი სტაჟი გაქვს მე 4 წელზე ერიდე დააჩერე დაგეთანხმები ანუ ბევრი რამის თანხმე, ცოტა გვიან კი მომ, მაგრამ მართაც აი რომ მკითხეთ, გაქცენ პასუხი. ბევრი რამის თანხმედრა მოხდა ერთად, რა. პირველ რიგში ის რომ ჩვენი გუნდი, ჩვენი ღამის შოუს გუნდი ძალიან გვეხმარება. ამაში საერთოდ აი ეს პირველი ქართული ვერსიების გადაკეთება რო დავიწყეთ, მათი იდეა იყო პირველად, რომ გაგვეკეთებინა თავიდან ძალიან ისე უცხოურებს ვერავდით და ეს იდეა რომ ამ იდეამ რომ გაამართლა, ანუ ცოტა სარისკო იყო, ხო, ეხა მაგაზე ვიფიქრე. იყო, მაგალითად, აი პირველი ძალიან ისეთი ყველაზე ესეთი პოპულარული სიმღერა, რომელიც გახდა, იყო გიო ხუთიშვილის ზღვაღელავს. ისი დაბად გადასვლილი იყო და დაბადების დღეზე მეუძღვენით და აი მახსოვს რომ მუშაობდი ისეთი მინდოდა რომ არც გაქო, იმიტომ რომ ძალიან ისეთი მანერა გიოს თავისებური, რომელიც ალბათ აღარ განმეორდება და მინდოდა რომ ისე გამიკეთებინა რომ არ გაფუჭებულიყო შემენარჩუნებინა და სითბო მთავარი რაც იყო და მგონი გამოგვივიდა და აი გოგოების თანხმედრა ჩვენი ანგელოზები და რა თქმა უნდა ჩემი ბენდის წევრები რომლებიც არიან აი ძალიან მაგარი პროფესიონალები თავის საქმის და ჩვენ ამ სიმღერებს ყველა ერთად ვაკეთებთ რა და ის გუნდური მუშაობა რა თავარია რომ ერთმანეთი ყველა ძალიან გვიყვარს კი ურთიერთობაში კომფორტულები არიან და აი აქედან გამომდინარე არავის არ ეზარებაში რომ არავის არ უნდა დროზე ადეს წასვლა და სუაბა ესე ხوار ცოდე ესე ისე და აი ამ ბევრი რამის თანხმედაში გამოდის ისაც გამოდის და ძალიან გვიხარია რომ ძალიან მოწონს ხალხს და ამით ძალიან ბედნიერები ვართ. და თუ სირთულე არის ალბათ დაწერამ ყველაფრის რომ წვევი გაგზელდეს, მაგრამ მე მგონი არ გაგიჭირდება თან. დაწერულია. უნდა თქვა ხა ისე თამდაბალი ადამიანი და არ ამბობს. სინამდვილეში კი რა თქმა უნდა მთელი გუნდი და ბენდი იღებს ამ ყველაფერში მონაწილეობას, მაგრამ თავარი ამ ყველაფრის შემქმნელი ისეც აქვია წერტილიც და გულიც და სულიც არის გელა, იმიტომ რომ მუდმივად აი ესე რომ დადის, მოძრაობს, საჭესთან არის თუ სადაც არის, ყოველთვის ფიქრობს ახალ ვერსიებზე. ანუ ტვინი არ უჩერდება. ბაბი, გაგიკვირდება და მართლა არ ტყუი 90 წელს ბოლოს. ყველას ბექებში გელა იყო, ნებისმიერი. ყველას ბექებში სიმღერების ვერსიებს გელა აკეთებდა. ძალიან ბევრი სიმღერა რომელიც დღეს გონია რომ თვითონ ავტორიც არის გელა ესიები. ნუ ხედავ ეს ეს ფაქტია. აი მუსიკალური წლები ძალიან მეხმარება გამოცდილი და აი ამ ამბავს. და თავარი ამბავს
ამბავი ასევე ერთ სიტყვი, რომ გარდა იმისა, რომ ბენდის წარმატებას ასევე ჩვენი გუნდის მთელი ღამის შოუს და ასე შემდეგ მთელი გუნდის დამსახურების გარდა არის ის, რომ ჩვენ ყოველ კვირას გვაქვს შესაძლებლობა, რომ კვირაში ერთხელ იმედის სატელევიზიო ეთერის მეშვეობით ხალხს მოვასმენინოთ ახალი სიმღერა და ეს არის ძალიან დიდი ფუფუნება. ნამდვილად, რომ როცა გაქვს შესაძლებლობა, რომ კვირაში ერთხელ ეკონტაქტო ისიც გელოდება, რომ ახალ სიმღერას მოისმენს, ეს არის ჩვენი რეიტინგის ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორი. უკმაყოფილებაზე რა უნდა თქვა, ზაკმაყოფილება, უკმაყოფილება, თუმცა ძალიან ბევრი კონცერტი გვაქვს დავიღალი. ნახე, სპეციალურად გელა მითხრა, იქნებ გამოტეხო. ესე იგი, არ ყოფილან. დავალება? ხო. არ ყოფილან უკმაყოფილოები არიან ბედნიერები და აშრომე და აშრომე მიდო. აა, უკმაყოფილოები როდის ვარ თიცით, აი გავდივარ სცენაზე და გელა, გელა და მე და ბაბი თოთო და ბაბის არა. ან სკანდირებს ხალხი გელა. ხო, გონია, ეს მარტო ადვილი დასაწყებია, ორი ერთად. ხო, გონია, ყველას გონია, რომ თათაზე და ბაბიზე უნდა გადაირიოს ეს გოგოები. სინამდვილეში არავის არ ვაინტერესებს. გელა მაღალი რანგის მუსიკოსია მოსმონეთ. ბათუმში მარტო სიყო ეს შეხა 2000 კაციარი კონცერტი არის და გელა შემოიბრუნა ხალხმა ყველაფერი გავიდა. გელა აღარც დაეძებე ჩვენ გავალთ, არ გავალთ, ვიქნებით, არ ვიქნებით და ну полос мне гелам გამოგვაცხადა ეს თვითონ ეს სპეციალური გეუბნები და კარგი მეტყობით რა იყო ვიცი რომ კარგები მოდი მაგისტრის გეუბნები მისი ხმის დიაპაზონი მისი ტექნიკა თუ როგორ შეუძლია მან დაფლოს თავისი გემოვნება ყველაფერი გაქვს გელა იმისთვის რომ სკანდირებდეთ შენს ახალს კაი ოჯახებს თუ იცნობთ ერთმანეთის სულ ერთად ხართ და ალბათ სტუმრები ხართ ხო ხშირად ერთმანეთის სტუმრების ნაკლებად ვერ იმიტომ რომ ნაკლებად გქონდათ და მე უკვე ოჯახებში აღარ გვინდა ეთქო ერთმანეთის კი, მაინც მეგობრო. თავარი ოჯახი მაინც ჩვენი. ხო. ამბავია, სადაც სულ ერთად ვიქნები. აი ჩვენი ოჯახია. ჩვენი ოჯახი, ჩვენი ოჯახი. ეს არის ჩვენი ოჯახი, დიდი ტელევიზია და შემდეგ ყველა სხვა პატარ-პატარ ოჯახები აქვს, ჩვენ შოუ, თქვენ ეს და ასე ვთქვათ, მე ჩვენ ბენდი და მოკლედ აი და მე კიდე თქვენ თქვენი პირადი ოჯახები და ასე პატარა რაღაცა ხო რაღაცებს რო გეკითხება ხოლმე სანამ დაი სუმკბენ იცი რა მაინტერესებს შეწამა რატო გადაკავს თემა არა ისევ ამაზე ვლაპარაკობთ მთელი დღე არ მალაპარაკებს კი გვაო მე ხო აი დამღალეს მაგუინგებს მაგუინგებს ეს არ არის მე არ ვიცი ყვერჩიტა აი ესე ფია ქართულად ნამუნატა ქართულად კაფინე ბოდიში ჯერ კიცოდი სიტყვა არ არის ჩიტია ესეთი წინასე არ გავე მამეორე მიდე არ გავე მე ისეთი რაღაცებიც ეხა თუ დავითხრა საფარაკა რა არის ყველა უცნება ამის უნდა ერთხელ რა მოხდება თქვენ კონცერტზე გამოვა და მამღერე რა ამბიციების ბილეთი სულაკ ამას მამღერე ვიტო აი შეხედე მამღერე თუ კონცერტი ხო შეიძლება გამოსდეს ჯაჯოს თქვენი კონცერტი რა მოვიშე რატო ძალიან თქვენი სუმისები რა თქვენი კონცერტი რომელიმე დიდი კონცერტი რო გახსნას ჯაჯონ იეს ამ მოხალს და ერთი სიმღეროს გონია რომ ძალიან მაგრად ჩატარდება. მისმინე, მოდი არა ბოლოს უკვე გავიარე. რასაც ხიბნის. 24 ივნის თქვენ თანვარ კონცერტზე. გადაჭი შუაში მაწყალი. საჯარო პირობა იდება. შენ ქუთაისში სტადიონზე გვაქვს უდიდესი კონცერტი და შენ გაწევ. ერთი ჩიჩუმე ჟუჟუნა წუმა ყველაზე მარტივი აკაპელა. დედა დღეს არის ყველა ჟუჟუნა წვიმა. ჟუჟუ ნაწვიმა მოვიდა არა ის იცი რა იმღერა შენ რომ იმღერე ერთხელ ძალიან ძველი სიმღერა ვარავა და ვარალე რაღაცა რა იყო ეგეც იცი ჩალაში ჩაფლულო პატარაცის ქვილო ყოვოყური და მიგდო კარგად მომისვინო ყოვოყური და მიგდო კარგად მომისვინო ბრავო! უუ, შო, აყვანელია ღამის შოუს ხელში. ზო! სხვა ნაჟორი, ვინ ვინ არის? პროექტი ვინ ვინ არის? სულ ვიძახი და ჯაჯო აქ ვერ იქნება, იმიტომ რომ სმენა არ აქვს და აჰა, კო. რა? შემდეგ შეძლო შეხვალი დაჯექი. მოგერიმღე. არა, როგორი სმენა აქვს? იცი, მე მივხვდი ამის სმენას. რაღაც იმღერები აქვს ძველი დამახსოვრებული და იმას მღერე სუფთად. აჰა, ხანდა ჩვენს ურთიერთობა. ა, ნახე რა მაკიდ დამახსოვრებს. ოდესაც, აი, არა, არა, გაჭი. უკვე კონცერტზე ისაც გიცქე კბილად ძგებზე ჩვენი გადაცემის გაკეთებული დრო ამოიწვაიმე ან ეს სპეციალურად თქვენი ხუმრობით უფრო კარგად ვღერი კაი დაუბრუნდეთ ახლა მათ ვინც მართლა კარგად ვღერის და ეს არავერო ხო ახლა ყველა სიმღერას რაც ვაქტერებ ის დახე შეხედე როგორ შეშურდა მე
მე ვიმღერებ და შენ დაბლა ბის ბის სოლო კონცერტსაც დაგეგმავს მალე ჯაჯო. ჩიც მოგიყვა. 18 ის. კაი, ჯაჯო, მისი შემოქმედება იქით იყო. შემდეგ კვირა სტუმარი ხარ ჩვენი როგორც მომღერალი. კარგი. პრემიერი. დღეს ვიყოთ მას პრემიერით. პრემიერით მოდი ჩვენ. ალბომი გამოუშვით 18 სიმღერა თუ. 18 ასაპირებ. ანუ ხო. ჩვენ ვაპირებთ ესე იგი ბათუმში გვექნება ძალიან დიდი კონცერტები, ძალიან დიდი კონცერტები და მთელი ივლისი და აგვისტო მოვეფერებით. არა მარტო ბათუმლებს, ვინც იქ დამსვენებელი იქნება და მგონი მთელი საქართველო იქ იქნება და ძალიან გვიხარია, ძალიან ემზადებით განსაკუთრებულად და ახლა გვექნება კიდე 24-ში ქუთაისში სტადიონზე დიდი გრანდიოზი კონცერტი, რომელსაც ძალიან ველოდებით ქუთაისში განსაკუთრებით რაღაცნაირად, აი თბილი პუბლიკა, აი ისე მღერიან ხოლმე, რომ ჩვენ ჩერდებით და უთმობთ და მღერიან თავიდან ბოლომდე ყველა სიმღერას და აი ეს იმხელა დიდი უკავშირია, რომ იმის მერე აღარ გვინდა ხოლმე რომ გამოვიდეთ სტუდიიდან. ხო, თქვენი პროფესიაც ეს არის უკავშირზე დგას, ხო? თუ თქვენ არ მოგისმინეს და შეარ დაგიკრეს, არ შეგიყვარეს, რა ზრი აქვს თქვენ ყველაფერს, ხო, სიმღერას მან. ეს არის რო ესი არ უნდა იყოს. არის ერთი ამ მოდი წავიდეთ კონცერტზე. ქუთაისში? ქუთაისში. წავიდეთ. და კონცერტის მერე იწყება ხოლმე მეორე ნაწილი, როდესაც მოდიან ფოტოების გადასაღება და აი ბავშვები, უსაყვარლესები, უსასრულოდ არ მთავრდება და ყველას უნდა რომ მოჩინოთ სურათებს და ძალიან გიხარია. მადლობა გადაგიხადოს, ჩაგეხუტოს, ხელი ჩამოგართოს. კიდევ კარგი რომ პანდემია. შეიძლება ორივე, იმიტომ რომ ძალიან დაღლილები ვარ, ძალიან გვეზარება, მაგრამ აი ეს მაგრამ აი ხო, მაინც რა თქმა უნდა, ანუ რა არა, კი, ეს სასი არ არის, ვარ დაიღალო ეხა 2 საათიან კონცერტი, ძართულია, პირო, ეგეც მაგის შემადგენელი ნაწილი. დაგი, გაგზელება კონცერტი. დაღლილები ვდგავართ და ეს ბევრი ხალხი რობოტის ხოლმე, აი მაინც 40 წუთი იგრძელდება ხოლმე. რა თქმა უნდა, პროგრამა მაქსიმუმი. ნუ კარგი, მღერით ტელევიზორში გააქვთ კვირაში ერთხელ ფუფუნებს. რას ვაპირებთ, ანუ სამომავლოდ. ხო. ბევრი გეგმა მოგხვდათ შორის და ეს გეგმები მოდის და მოდის უკვე რაღაცა ეს პანდემიის დასრულების მერე ტვინი უფრო აგვიმუშავდა ამ პროგრამა მაქსიმუმი არ არსებობს. ხო, არ გვაქვს ესე იგი. ჩვენ ყოველი სიმღერა ჩვენთვის ის არის მაქსიმუმი, ისე ვდებთ და ვაპირებთ რომ კიდევ ძალიან მაგარი ჰიტები და მაგარი უცნაური ვერსიები გავაკეთოთ. ეს არის ჩემი ძალიან მაგარი აი სურვილი ასე ვთქვათ, რომ აი აქედან ეს რატოა, ან ამ სიმღერიდან ეს როგორ გამოვიდა, ესენი მინდა გავაკეთო და შევაყვარო ხალხს ახალი ვერსიები. ძალიან ეხლა უცბად დავფიქრდი, რომ ეს გოგოები რომ გათხოვდებიან. საერთოდ მაგას ძალიან ეშინია. მაგის ეშინია. ერთდროულად აღიარებდნენ, შოულად უკნა. აი სხვადასხვა მოვიდნენ და ითხოვონ ხელი. ამდენი ამაგია თქვენზე. კარგი. დედამისი გიბერდა მე. დედა მაგაზე ხუმრობს. სულ მაგაზე მედის ისეთი კიშპაუმა და ხუმრობა, რომ რა ვიცი გელა მე-19-მდე ისო რა ქვია, სცენაზე გამყოფებსო იდახია, მაგრამ და გეუბნება რომ აუცილებლად თო მე-19-მდე თქო სანამ დაგეწება ჩობიარობა სცენაზე უნდა იყოს, ხო, რომ აი დაუშვათ გათხოვდით და არ გაფუჭდით. საშიშროება ქვია, მაგრამ არა, რა თქმა უნდა. აი შენ მარინოდებს აღარ იმღერო საშიშროება, მაგრამ ვერ გვეყოლება ეგეთი ხმალი არ მინდება. არა, ჯერები თქვენი წამიტრავია ერთ-ერთიო, ეხა ეგეთი ხარიო რა გინდა. აი ძალიან რო შეგიყვარდეს და გადაირიო და გითხრას აღარ იმ ეგეთი როგორ უნდა შემიყვარდეს, რომელიც ვერ მიიღებს ისეც როგორიც ვარ. ესე იგი სიყვარულის ენერგეტიკას უარყო? ჯაჯო, ჯაჯო, დაინერგა უნდა იყოს შესაბამის. შეიძლება ადამიანი ვინც რაღაცებს გიგრძალავს. რანაირად შეიძლება ეს ლოგიკას? არა, აკრძალულებიც ხო რაღაცა ხა გიხაქ რა, მაგას თავისი ფორმა აქვს და თავისი საზრები აქვს. უბრალოდ ახირებები უაზრობა. როგორ ბიჭები მოგწონს? კარგი. არა, არა, აი მაინტერესებს მართლა. ალბათ თავისუფლად მოაზროვნე, ჩამოყალიბებული, რომელსაც აქვს საკუთარი მისწრაფება ცხოვრებაში. ისე უნდა აფასებდეს. მუსიკა უნდა ესმოდეს? კარგი, საერთოდ მაინც უნდა იყოს? დიდარი სმენელი სასურველი. ფული. იცი რა არის, ვფიქრობ რომ როდესაც ადამიანი არის ჩამოყალიბებული და შემდგარი რაღაცა ფინანსური თავისი შემოსავალი აქვს. ეხლა მანდ უკვე მე მოთხოვნილებები რამდენია და ასე შეიძლება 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 ნულად მაინტერესებს, იმიტომ რომ ერთი ამბავი ხდება ეხლა სოციალურ ქსელში შენ ბიჭები იწერინებიან. კითხეთ რა მეორები მოწონთო? კი, შენც მოგიწონს. მოყევი, შენ მოემზადე. არ მინდა. მოყევი. ვიზუალურად როგორია?
ვიზუალს ვფიქრობ რომ არ აქვს პრინციპში ესე გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს და უპასუხო ამაზე ეხლა ფიქრო როგორ არ მიფიქრია მაგრამ ესე არ აქვს კონკრეტულად რომელიმე დეტალს გადამწყვეტი მნიშვნელობა ეს არის ალბათ რაღაცა კომბინაცია საერთო ჯამში მაგარი დაბალი ცისფერთვალება მელოდი არ მაქვს ასეთი კრიტერიუმები არ მე მაქვს მე თავარი რომ იყოს კარგი ადამიანი ღირსეული აბარა ბაბი აბა შენ რა კრიტერიუმი მაღალი შავგურემანი აუცილებლად ათლეტური და ძაბრაცინებ ქერა ბიჭი რა შეუყვარდეს არა ათლეტური გარეგნობა ეგრე ვიძახდი და ზუსტად ეგრე დამემართა ხო იცი ძაა შავგრემანები და მაღლები თქო და აბსოლუტურად და დედაშენს როგორი ბიჭები მოსწონს შენთვის მე მაგიტომ მომწონს ესეთი რომ დედაჩემს მოსწონს ესეთი ხო მიხვდი ახლა რასაცმეები რომ უყურებ და უნდა იცოდეს გააგონე გააგონე და კარგად ჩაუღმა აუცილებლად უნდა იყოს მაღალი კაც უნდა ქონდეს სიმაღლე ნანიკო უნდა იყოს შავგრემანი უნდა დაბას დედალაპარაკობს და იცოდეს ინგას ტექსტები უნდა იყოს შავგრემანი აუცილებლად უნდა იყოს ძლიერი უნდა პრინცესა მე ჯერ ინგას უნდა აღმერთებდეს მე მე ძლიერი კაცები ცოტა დეფიციტშია ეხეც რა არ მოწოს ეხა ესენი რომ დადიანო და ეს ხელს რო თხოვე სადღაც ესე მუხზე რო ჩოქებ არც გაბედო მე უბნება მოვა ოჯახში ითხოვს ხელს და მე უნდა მუხზე დადგეს და უნდა დაზეავიდეს ხმერ იქნებ მე უნდა მკითხოს ჯერ არ ჯერ ჩვენ გვეკითხება მე რე შეგაბი უყურებს მაგრამ ჩვენ გვიყურებს თელი საქართველოს წინაკვირას ინგამ შეაშინა ნახევარი საქართველოს მამაკაცები და ეხლა შეამატა ვისი იმედი გაკ არ ვიცი ღვერთის არა მომიგონე მამაკაცი რომელიც ძლიერია გადაлахავს ამ დაკოლე ხვენდა კი არის სამაგალითო ბიურო გახსენით აქ ვერ ვიცი ხო თუ რა ხდება ღვენდა ეს უნდა ეთქვა ახლოს ინგას ახლოს უნდა იცნობდეთ შედვარ დაბადების დღეა უცხო ხალხში რაღაცა და უცფად ესეთი სიჩუმია და ინგა ბაბი და ყველა მივიღეთ დედა რა ლამაზი ტუშკვილი გაქვს გოგო დედა უნდა გაგუეჩინა გავიდა იქ და ინახა ბუჩა შენ ძმასთანაც ესე არის კი მაგრამ ეს არაჩოლებრივი ძმა ნამდვილად მაგრამ ჩემი ძმა ისეთია ჩემი ძმა ეს არ უყვარს ესე მოფერებები კოცნები სიყვარულის გამოხატვები მორიდებულია ხო მორიდებ რაღაცნაირი არის და ამიტომაც იმასთან ესე ვერ გამოხატავს მაგრამ ტექსტები რომ გოგო უნდა იყოს ასეთი გოგო უნდა იყოს იმასთან გოგო აკეთ ბიჭი თქვენ ერთად თქვენ სულ ერთად უნდა იყოთ, არ გამაგონოთ ძალმა და სიძემ გადაგიაროთ თავზე თქვენ ჯერდე და და მერე ისინი და დილი დაიწყება ეს ხალხო თქვენ არ იცით. აი თუ სიტუაციაში ხართ თქვენ. ჩვენ შევეგუეთ. გელა რეპეტიციებზეც მოდის დედამისი. არა სხვათაშორისი. არა რეპეტიციებზე არა, რეპეტიციებზე ბაბის ძლივს მოდის და. რა გინდა რა აი გამო სადღაც რომ მივდივარ პირველი ბაბის რასაც ვეკითხები დედაშენი ხო იქნება იმიტომ რომ ისე მიყვარს იუმორი აქვს სასწაული სასწაული გადმოხტა უკრავს როიალზე მე მღერი მე მღერი და მე მეძახის გააგზელე გააგზელე არავინ არ გისმენს მე რო ოფიციალური შეხვედრა იყო ხახნო ვერ გეტყვით 100 ისეთი წარმოს ესეთი რა საქმიანი ადამიანი ცოტა საქმიანი შეხვედრა და ეს და დედაჩემი ეს მღერო და დედაჩემი უკრავ და ისინი საქმეზე საუბრობ დედაშენი უკრავს მაგრამ ჯაჯა რომ მღერო და ეს უკვე რა აღარ დაძღერა და ისე ვიდიხარ ეს ისე შორდები ისე ვეშვება ღამე შვენას განმე ორდები ხედავ მითვლიან ძამე მოგიწყარი დამახსოვრებული სიმღერებია მეორე ხმაც აიტანა კი ბატონო გელა მე მგონი გოგოებმა შეგჭამეს გელა იცარე ნელა განკარგია შენ თან რა ხდება სახლში როგორ იტანენ შენს ოჯახში შენ ამ რეჟიმს აუ მე უცებ გელა არა გელა მე მე თვითონერი იყოს ეგრე გელა ხავს ყველამ გაიცნო უკვე შესაძლოა დეტექტორიდან გელა ხავს უსაყვარლესი პატარა გელა რა თქმა უნდა უფროსი ხავს ნიკოლოზი მოვიკითხავთ ნიკუშას აქედან მაგრამ პატარა დემეტრე დემეტრე არის არსება რომელიც აფრეს მამამის არ განიყილება არაფერი მამის იქეთ კონცერტებზე ურეკავს ვიდეო კოლით გუშინ დაურეკა მამაჯანიო მომენატრი და სათხარ კონცერტებზე ურეკავს და კონცერტებზეც პასუხობს და ერთად ვატარებს რომ ჩუმად უნდა იყოს და კონცერტს უნდა უყუროს ისეთი ურთიერთობა გვქნებს გასი ურთიერთობა არ მინახავს გელა არის ეს ხებით არ მოიქნება გავიგებ ეს ვინ ვის ჩაგრავს უკვე ჩემთვის ნათელია ხალება შეჭამეს გადაჭამეს მართლა გეუბნები კაი როგორც მამა ძალიან მომწონდა სენტიმენტები დააგუძე ჩემში კარგი მამა ეს ალბათ გადაცემის თემაა თუმცა ეს ნორმა უნდა იყოს მაგრამ ჩვენ გვიქვის და გვიხარია
ასეთი იყავი თავიდან მე. მოვიწვიოთ. მოვიწვიოთ ერთი ოჯახით. ეს გასავლა ვინმე. თუ უბრალოდ გძნობ რომ შენი შვილისთვის შენ ხარ თავი საყრდენი და მნიშვნელობა არ აქვს რასაკეთებ მასთან უნდა იყო. ვცდილობ, ვცდილობ რომ ეგრე იყოს. ხო. ძალიან ვცდილობ, იმიტომ რომ თვითონაც ან ესე თქვა და ედი სიყვარულს გამოხატავს ჩემს მიმართთან სუმელოდება და აი ამ ზუსტად რომ კითხე იმ კითხვის პასუხია აი ამ ხელა ესე დროის დანაკლისი მაინც არის მასთან ურთიერთობის და როცა კი მაქვს თავისუფალი დრო აი სუ ვცდილობ რომ მაქსიმალური დრო დაუთმო და რა ვიცი დამყავს ხოლმე ყველგან ახლა მაგათაც დღეს რომ მოდიოდი უნდა და წამოსვლა აი მე რატო არ წამოიყო ჩვენ ოჯახში დაკვატი იქ დაჯდები მეთქი კულისებში კულისები რა არისო და აი დეტექტორზე უკაროიჯეკი ტელევიზორიდან მიყურებდი მე მე იქ მარტო ვიქნები არ მინდა აბა და დარჩა სახლში არ არის მოგეყვანა აქ რო დამჯდარი იყო ჩვენზე აღარავინ აღარისაუბრებდა და მე ბუჯა გოგოს მოუგებდა არა იმდენად საყვარელია იმდენად ყურადღების ცენტრში ექცევა თავისი ლაპარაკის მანერით ამ თავისი სითფოთი რომ სოფლიოში ყველაზე კარგი მამა ყავს და რო არ განიხილება არავინ დედამიწაზე არა თახვი მაგას აუცილებად და სხვათაშორის უნდა თქვა რომ ესე იგი გელა ყოველთვის საუბრობდით ორი დღის წინ რომ მე დასვენება გვინდა წუწუნებთ მე და თათარ ფეხებით აგვისივ და უკვე გაგანიერება გვაქვს აღარ შეგვილია და სადმე წავიდეთ და გელა ამბობდა რა ჩემთვის ერთი სულ პროსტო ერთი ისა მაქვს ოცნება რომ ერთი დღე მქონდეს ძალიან თავისუფალი და დემეტრესთან ერთად გავატარო სრულადო და რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს მართლა რომელიც ესე სიტყვებით არ მოიყოლება და აუცილებლად უნდა და სხვათაშორის რაღაც რა აუცილებლად გეპატიშოთ თქვი ერთხელ გელაზე რაღაც შენიშნავთ ხარ თუ უი ამ ფოტოში კარგად არ გამოხედით თქო დემე იყო იქ და мама ჩემი კარგია ანუ ვერ აიტანა გელაზე უარყოფითი კომენტარი ცენ მამას აღარ ვიზამ გოდიში დემე მომისმინეთ ვინ ვინ არის ჩვენი საოცარი პროექტი რომელიც ორშაბათს მაგას დამაკლიჯანე ვიდაღარ ეჭვი ხო არა გაქ ეჭვია ეჭვი ხო არა არ ამას იმდენად რო არა კრო შანსი არ არის აი ეგ ისეთებია ბარტვა ჩოლას აქვს იმდენად რო ვინ ვინ ვერ წარმოვიდგენთ. მე ჯაბუას. ნინო თოლორდავას აქვს დრო? ანუ ერთი ის ვიფიქრენ ანრისაც მივწერე რომ ჭოლა ჯაბო მეთქი ნიკოლოზ ძაჭველი გეყოლებათ სადღაც მან მეთქი და არ ვიციო კი მიპასუხა მაგრამ. რას გეტყვით? 50000 ჯანი დინარი ბომბორაში. ახ სულ რო ვიცო და რანაირად უნდა გითხრა 50000 თან ეკრანემ. აი ეს იყო წლის კი. ხო, მაგრამ ჯერ ხო ყველაფერი წინ არის. ჩვენ არავინ არ ვიცით ვინ შეიძლება აღმოჩნდეს. ძალიან აიღრო. შეიძლება მარტო ჯაჯანიძე იყოს, იმიტომ რომ მე კი სულ ვიზახი რომ ამას მენა არ აქვს, თუმცა დღეს დაამთავრა. და შენზეც ვფიქრობ ბომბორაზე რომ შესაძლებელია ის, იმიტომ რომ შენი ვოკალური მონაცემები და შენი შენიღბისო ნახოთ დაველოდოთ. გეუნები ისეთი ადამიანები არიან. მაგრამ ბომბორაში რატო ჩამსვით რა? იმიტომ რომ ბომბორა. არა, არა, იმიტომ რომ თქვა, აბა ბარდიში შენ ვერ იქნებოდი ხა მოკეცი. ბარდი იყო ჩემი. გეტყვი რატო? ბარდი მე ვიყავი. იმიტომ რომ ბომბორა გააკეთა ის, რაც მეტნაკლებად სხვამ ვერ შეძლო. იმდენად ცვლის თავის ტექნიკას, სიმღერის დიაპაზონს, ხმას და იმ აქცენტებს, რაც აქვს, რომ ყოველთვის ეჭუგებარება და ეს და იგივეზე სუპერ პროექტი არის. აი, რა გეკეთეთ ახლა? არც ზის ხმას არ იგებ. რაღაც ეს ვერსიების გაცვლა გამოსვლა, რომ ის არც ერთხელ არ მინდა მოვისმინოს ხო ეს, იმიტომ რომ მინდა რომ ეს გაკონდეს ბოლომდე და ვუყურებ და აი ეს ის მიყვარს. მო, იხსენი და აი რო იცი რომ უკვე პირი რომ უნდა დააღო ახტაცებისგან, აი ეგ მომენტი მომწონდა. და იმას ხაიერებს როგორ ერთი ორჯერ მოკარი თვალი და რამე ხო არ. მე მოკარი თვალი ვარდები შეიტანე და ნეტა რას შვები, აბა იკამაგებინე. ისე სხვათაშორის ძალიან ბევრი ადამიანი მწერს ვერსიებს და გუშინ რამდენიმე ვერსია მომწერეს ისეთი რომ აზრათაც არ მომსვლია. მამუკა ხაზარაძე ხო არ მღერისო ერთ-ერთის პროფაილში ბიზნეს აკეთებსო. თუმცა ეს პროექტია, კი, ნამდვილად. ეს პროექტია, სადაც ყველა შეიძლება აღმოჩნდეს, ასე რომ დაველოდოთ ზეგ იქნება რაღაც საოცარი ეპიზოდი, მოემზადეთ ჩემო კარგო მაყურებლებო, ისე ვისე გავერთოთ ერთად და ამოვიცნოთ ვინ შეიძლება იყოს. ისე ყველა უარზე იყო იქ ვინც აღმოჩნდა შემდეგ ნიღბის მიღმა შენ კი ხარ უარზე თუმცა წინ ჩვენ კიდევ 7 ეპიზოდი გქვა რა თუ არ ცდები შესაძლებელია მაინც რომელიმეში იჯდე არ ვიცი ეგრე ყველაფერი შესაძლებელია ესეც შეიძლება იჯდეს და შენც კი მეც კი რომელი ჯიურის მე დავტოვე ფინტრიკას და არც ხორცს ვიტყვი და არც არის არ ვიცი ახლა საყოცა იმან გაიხოჩოს არა ესე უხდება მომისმინეთ ძალიან კარგები ხართ ძალიან მაგრები ხართ მაგრამ ეხლა მაყურებელმა რო იცის რო თქვენ აქა ხართ
ბენდის აქარი, ელოდება სიმღერას და მოდი. ჩვენი უსაყვარლესი ბიჭები მოვიწვიოთ. ბიჭები, ბიჭები, სადარია? ბიჭები და ბიჭები. ლევან შარაშიძე, მარიო რიანო, მანუ ჩარ, ქაშბაია და დავით ჩაჩუა. ბრავო ბიჭებო. ძალიან მაგარი ბიჭები არიან. ოჯახი არის ეს. კი, კი. ძალიან საინტერესო არის ხოლმე, როცა რაღაც ვინმე ისე ცოტა გვაწუხებს ზედმეტად, ესენი თან უკრავენ და თან აქ წარბისაწევით, ესე იქიდან უკნიდან უსახვალეს. დღეს გიტარა რომ მოუღერა ვიღაცას. აგო, თქვენ ისეთი ლამაზები და რაღაცნაირი კარგები ხართ, ტანადები რომ თქვენთან ერთად სიარულის სიმღერა და ერთ ბენჩი ყოფნა დიდი პასუხისგებლობაა. მოდი იმღერ ესენ. მეც, კი ბატონო. მიდი. რატო? სიმღერა ჩვენზე, ცეკვა თქვენზე. გაი. მიდი ჯაჯო. ნახე თუ ვატავი ვიცე, შენი შავი თვალები. ვიცი ჩემთან ისე მოხვალ, მე კი დაგემალები. გადაგან რომ დადიოდი, მეგა გიღე გარები. Amaroz a shen mi khare, kharob sheni twalebi, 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 ma moski ga twalebi, kushi je atsacham krava, si khwarul shalebi, kwe mera mere gamea, sis peris is medi mi kreshors, satkveli ra medi ra mea, rasats kuli aramo, tsaze monadebi twalea, tashin ze pikrebi triandros, ia dam tarea songi guasta arambo songi guasta arambo songi guasta arambo erritmo na tebam duragze bitiara შენ სამ დაგიტოა სიყვარული სიარა შენ მითხარი მიყვარხარო და მე გეტყვიას ვინდა შორი და ბურებაში ევრი წლების გავიდა ლალები, ლალები მაღვალს კიდევს თვალები გულში ჯერა წარჩა მქრალას სიყვარული შალები უკვე მერა მერე ღამეა ზის პერის ის მეტი მიქრია შორს Lira me, lira me, ah, rasas